Najeci, pičevo. Ako da ove dve uriraće. Najeci, bravo. Ajci je, Gabi. Daj nam armoule, da mene šuvaši. Kadžura! Я усы отгили. Ишмареба! Ишмареба!
Stop, oh, I'm sad. Carlos. Sorry, Roma, who proactivated? How we shall it? Ochak, ochak, mere! Roma! Vici, vici! Niki, amo vici je čota, amo vici je! Argi, sad marisi! Roma, tu mi dihar, čadi! Tu arada darči ukan! Tavza ibzole! Da ikave adgili ukan! Davaj, davaj, šeni adgili da ikave! Eho ukan! Eho gamo uski! Pasi, pasi! Davida, davida! Irbine! Eho, Niki! Как ман? Эро, дачи, жокши, хасте, гамохизди. Рома, страпат, страпат и мокмеде. Мандаз риарак, ан шеди, ан дарчи. Арчуаци е бурти махла. Ani adgili shiavse. Ikhmareba, chaitsie, chaitsie, gamoishale. Gamoishale. Roma. Roma, tan. Nazi. Ashti stavo. Atradi. Ara perlanan. Roma. Gamoish, cho. Amistine ka, da. Gamoshla, khoitsi da. Ale caro sta mashi. Roma, ti dai cave. Ai, caro. Ligat. Ati ti lamte. Tu slapi colombe. Mandrato evo tebi. Šikar, naš.
შეხვდი ან დაიკავე ადგილი. სულ დასწრებაზე ეცადე რომ ითამაშო. დასწრება! ой мне рапорги кинеба моменты моцие беро ай муанат кацами иди ари чали чай дуре ай муанат каци кики каци ай муане ой ай Oma,
давай, давай. Сахтанები ყურადღებით. აიბინეთ, აიბინეთ. შეავსეთ ზონები. აუტაში. აცხერავთ ზონი. მოიწიე მერე, მოიწიე აქე. აფერან ხელა ადგილი. მალე, ჯამი, მალე. Sandro, moti! შუაში შედი ფიფოსთან ახლოს. აუ! უკან! უბრალოდ უკნიდან ისამაშებს. მანდვე, მანდვე! Тамашоб, тамашоб. Генацуале დავით, კარგი ბიჭი ხარ. მერე უკან ვიხევ. შეავსე ადგილი, მოდი, წავიდა ციე, წავიდა. Браво. Хорошо. Леван, გამწველების წინ, ყველგან უგარბი ხარ გიში. ო, ორი გამწველის წინ. Сандро. Сандро. ამი დამელოდი და გამოგიყვა. არის, არა, ეს ისაა. ვერ შეძლებ. ირაკლი გაიქეცი. ოდი სტრაფა შეძლო. როს მოლას ასეთ როდი დროზე. სათამაშო. Ой, вот и шейлер.
ნაკლები ვარ პროსტა რა და ნაკლები ვარ და მაგით ტირებს, ორჩი ხა ტირებს. მაჩვენე მეგობრო. მე უნდა აიტანო, ბიჭო, მარტო იყავ, შო, ვეღარ გეწეულ. როგორც კი მოგხვდა წაიკეთე. აი ეგრე. აუი, ბიჭო, ეს ის. კიდევ როგორც მოხარ, მარტო ხარ, შო, ვეღარ გეწეულ. აი სხვა მიდიოდი კარებს შო. როგორც კი მოგხვდა წაიკეთე. მოიცადე ხა თუ შეხვალ ვიღარ გან რატო ამარეულე მაშინ. აი ბიჭი ხარიკა ყოჩა. რომ რეაქციის ის არჩვა. დავაი ჯიგრულად. მე ფარმი და მეიჩი ფედელთან შეხედა. ფედელთან. აი დიდ ყოა დიდ. ყოა დიდ ყოა. ხოჭო, მიეცი, დაბალი მიეცი. ხოჭო. ახლა მიეცი რა. ადრია. საუკა შეაუცვალი ადგილი, მაცხენა ძოლიხა. ხარი. ჩები, გადმოაგდეთ რა. ლომებო, გამოუშ, დაბალი გამოუშ.
არა, ეგ იყოს, არა. აი, აი, ქონდეს ჩაკეთე. სორი, ყوارა უშო. მადვე, მადვე, მოიცადე. ეხავი ხავ გუკარ. აი, ჩენია. ჩენია დავით. ჩენია. აი, ხია უკან შიავსი ადგილი. ამოიციე ხოჭო, ამოიციე. ჯოხო, დიხტირას გაუგნები? იქიდან რატო აძლევ ყას ამოიციე ბოლომდე? სანდრო, ეხა ფროგეტ მარჯვენა მცველი გახდები. Андрія! Повіда! Іса! Камоді! Давид, Шенара! Давид, камоді! Марджуй нам цвелі, Харсандро! Марджуй нам цвелі! Thank you.
შენია. აჯობე, აჯობე. ბოლომდე. აი! დიკაბო ბოლოში. არ მოშო. Thank you.
Bravo! Bravo! Thank you.
Oh,